მაინტერესებს თქვენი მოამზადეთ რას დამახა, აი მაგათთან ლუკამ დამახას. შე როგორ დამახასიათი? ნამაზია ძალიან კეთილია, დია სამკავლები უყვარს და კეთილი რაღაცები და ძალიან კეთს რო უბახარ და ყველა მასადეს თუ იცით. აბა მაინტერესებს შენერთი დააპაუზე, მოუტრიალდები. ყველა როგორ დავახასიათებს მაგ ყველა მასებს 2-ით? მე ყველა დავიწყე ხო დაგახასიათებს. კი, კარგი მასწავლებელი ხარ, ჭკვიანი, კეთილი, ლამაზი და ძალიან ლამაზი ხარ, ჭკვიანი და კეთილი. მას ძალიან ლამაზი ხარ, თქვენ ძალიან განათლებული ადამიანი. ოდეს მოცხოვრობ. ესეთ ადამიანს არც ისე შეხედი როგორც თქვენ, ესეთი განათლებული ძალიან მიყვარხარ. მხიარული ხართ. ლამაზიც, ჭკვიანიც და კეთილიც. ლამაზი, ჭკვიანი, კარგი მოხერხებული. ლამაზი, ჭკვიანი, კარგი მასწავლებელი. კარგი. ძალიან კარგი მასწავლებელი. აგუქავთ როგორც მეორე დედა. ბაძო. განათლებული, კეთილი, მხიარული, ჭკვიანი და მიყვარს ხელხები. მხიარული, აქტიური, შრომისმოყვარე და ლამაზი. მხიარული, საუკეთესო პედაგოგი და საყვარელი. მხიარული, ჭკვიანი და ლამაზი. მე როგორ ვიკმეს? მხიარული, ლამაზი და მოქნილი. მაგი მაგარი. მხიარული, მაღალი და ლამაზი. მაღალი, მაღალიც მოქნილი. მათთვის ლამაღალი წერ და ლამაზი ეს არის საიდან? მხიარული, ლამაზი და სამკაულების მოსიყვარულე. მოსიყვარულე. მხიარული, ლამაზი, კარგი მასწავლებელი და კეთილი. მადლობა. მასიყვარულე, კეთილი, ლამაზი, მშრომელი, ჭკვიანი და ყოჩალი. მადლობა. ეს ყველაზე კარგი ჩანაწერი იყო, რაც მომიპოვე. ეხლა ამდენად ამას საერთოდ ცალკე დავდებ. გაყვა, გადამიღე. ეხლა ეს ამას მოტრია. გახსენე როგორ. აბა დამახასიათა, რითაც მოგცა უკვე ჩვენ мотивация, რომ თქვენგან გამეგო, ფაქტობრივად თქვენი გზავნილია ჩემდავი და მე შეგეცდები ის ტიტული, რაც მიბოძეთ თქვენ და მომეცით, რომ ვარ ძალიან კეთილი პროფესიონალი მოსიყვარულე, შევინარჩუნო თქვენთან ურთიერთობის მრავალწლიანი ურთიერთობისას, ამის იმედმა ხმირთა შემაძლებელი. გისმენ დავით? მას. ჰა? ლამაზი ათიანები დაგვიწე. ლაზვის ხეთვათაშორის არის მარადიული სიცოცხლის სიმბოლო და მე თქვენგან ამას მთელი ცხოვრების განმავლობაში შევინახავ, როგორც სიცოცხლის მარადიულობის გამოვლინებას. ბავშვებო, დიახ, ვისარგებლობ შემთხვევით და გეტყვით, რომ ცხოვრება არ არის ცუდი, ცხოვრება მართლმშვენიერია, სიცოცხლე ძვირფასია. მოებღაუჭეთ ამ სიცოცხლეს, არასოდეს დაკარგოთ იმედი. რაიმე თული ცხოვრების გზაზე რო შეგვდეთ დაბრკოლება, ყველაფერი გაივლის, იმიტომ რომ ცხოვრება მშვენიერია ბავშვებო და სიცოცხლე ძალიან ძვირფასი. თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ.